evening. This fight is 3 rounds in the TFC Catchweight division. Thank you to Champions Academy for hosting the event. And now, introducing first, fighting out of the blue corner, a karate fighter with a record of 0 wins, 2 losses, weighing in at 74 kilograms, fighting at Tbilisi, Sandro, the boy, Malatzidze! And now, introducing his opponent, fighting out of the right corner, an MMA fighter with a jiu-jitsu background. He holds a record of 0 wins and 1 loss, weighing in at 74 kilograms, fighting out of Ozurgeti, Tornike, Piloteos, Gundelate! Our referee in charge of the octagon is Manuchar Washilon.
დაიწიო უნდა. როგორ შენი მარცხენა ხელი დიდავზე ჩამოაწექი და გომი უკვე გომი არ გაუჩნდა. აი სანდრო თორნიკე უნდა მოგილოცო ძალიან დასაბული ჩხუბი იყო საქართველოს
შეთვის მეორე რაუნდში თუმცა პირველ რაუნდში წაიღე და გრეპლინგში საკმაოდ თანაბრად იყავით პირველ და მეორე რაუნდს თუ შევხედავთ. ავე რაც გვეტყვი ამ ჯგუფზე რა იყო შენი გეგმა და თუ აპირებდი საბმიშენს ზუსტად აი მეორე ან მესამე რაუნდში. ყველას ვიც მოვიდე ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ჩემი ბიაკ ოზურგეთიდან წამოვიდე დღეს. 350 კილომეტრი გამოვიარეს, ჩემი ბრძოლა ენახათ. მადლობა ძალიან დიდი. TFC-ს ორგანიზაციას და დავით ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ვიცი რომ გამითვალისწინეს და ეს ბრძოლა ჩამინიშნეს. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებთ. ასევე სანდრო არ ველოდი ვაკიარებ, ახლა არ ველოდი რომ ასე მომატებ და წინა ბრძოლიდან. და ჩვენ შეთანხმებული ვიყავით რომ ამ ბრძოლის მერე ვიძრაკაცებით. ასე რომ სანდრო აცი შეგვიძლია ერთად ვარ ჯიშობ საავადმო. გამარჯობა ზაგებიანად მეგობრები არიან. არა, შესანიშნავი პერფორმანსი იყო და ახლა კერძში ერთგან. აბა მითხარი მოგების მერე რა არის შენი გეგმა მომავალში? მოკლედ, წინასწარ არ მინდა საუბარი და დაველოდები როგორ განვითარდება მოვლენები TFC-სთან კომუნიკაცია მაქვს. სხვადასხვა მინდოდა რომ ზურგეთში ჩატარებულიყო და ყველაფერს ვიზამამისთვის და კიდევ თუ შეიძლება თქვა რა შეიძლება უბრალოდ რა თქვა აკაკი ხორავა ჩემი ძმა რომელიც სუსტად წელიწად ნახევარია ჩვენ ამას ვაკეთებთ. საერთოდ ნულიდან მივედი და დღეს აქ ვარ აკაკი ხორავას დამსახურებაა ეს ჩემი ძმა ოჯახისები გიორგი დოლიძე რომელმაც პირველი მარცხი მომანიჭა და იმის მერე ქალწიერდი გიორგი ფულადიშვილი არ შემიძლია რომ არ ახსენო იმიტომ რომ აი სულ პირველი мотиваცია იყო ჩემი ეგ ბიჭი სათხარ გიო ძმა მოვიდი ფოლად არ ხარ აქ მოკლედ რა გიო ძალიან დიდი მადლობა ჩემი ოჯახი ჩემი დაიბო ყოველთვის ჩემ ზოლაზეა და აუ ფერაღას მომიდოდა ამ მომავალს ყველაფერი რა მე ძალიან დიდი მადლობა იმიტომ რომ ვიცნობს იცის არ ვიყავი 1 და 2 წელი არ ვიყავი ასეთ ამბებში მე უფრო ხუჭაში და არ მინდა ესეთი რაღაცები თქვა და დღეს აქ რო ვარ რაღაც საოცრებაა ჩემთვის ეს და მადლობა კიდევ ერთხელ TFC-ს და ღმერთს რომ აქ ვარ და ეს ხალხი მყავს გვერდით ეხლა ნამდვილად შესანიშნავი მაგალითია აპლოდისმენტები ჩვენს მებრძოლს სანდრო აპლოდისმენტები სანდროსაც იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი შრომა ჩადო ამ ჯგუფში სანდრო მოკლედ პირველ რაუნდში არ შევიდა შემთხვევას მაგრამ მეორე რაუნდში საკმაოდ კარგი გილოტინა ჰქონდა ჩაკეტილი უბრალოდ თორნიკემ არ დათაბა ზოგადად გითხარი რას ფიქრობ ამ წაგებაზე პირველ რიგში ყველა სალამი მადლობა დიდი მოგზაურებისთვის პირველ რიგში არ მინდოდა მოგება მე მინდოდა დამიხარჯა ბოლომდე ჩემი თავი მინდოდა რომ მაქსიმუმ ჩამოდო ვარჯიშებზე კი რა თქმა უნდა ძალიან დამიხარჯა ძალიან დიდი შრომის შედეგი არის მოგება არ არის ფავორია ბოლომდე გული და სული შატო ყველაფერში ჩემს მოწინააღმდეგეს ძალიან მხარია რომ მოგო არ ვარ ისეთი ადამიანი როდი რომელსაც არ ვიხარდა ცნობება პირიქით ძალიან გამიხარდა რაც შეეხება დღეს კარგი კომისია მომწონს მადლობა საორგანიზატორებს და მადლობა შეიცავ ძალიან კარგი ჩუმად და შეიძლება ისე შეიძლება დავაბარავ ჩვენს სამიდან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ